დილამშვიდობის გაუმარჯოს, ყავა დავლიე უკვეუთქვენოთ, რადგან სამუშაოს მერე ხო იცით, რაც ამჭირს ხოლმე ფჩხილებზე და ისედაც აი ამ უქ მანიკურზე ვეყრდნობა, როგორ რა მაქვს დაჭრილი და უფრო დავიჭერი, წარმოიდგინეთ ჯერ როგორ მქონდა. ხო და ისა, ყავასთან ერთად ეს საქმე გავაკეთე. და ვიფიქრე, რომ ამას რომ მოვიწესრიგებ, მეთქი რაღაცა მერე ვიდეოს ჩავწერ. ხო და ეს რომ მოვრჩი, ჯერ ესეთი მანიკური რატო წავისვი არ ვიცი, მაგრამ მაქვს და ავდექი და წავისვი. მაინც საღამომდე არ იქნება და ცოტას მაინც დაიცავს ფრჩხილს. სულ ფენა-ფენა მაქვს დაყოფილი. ხო და ეს რო წავისვი და ეხლა ვიდეოს ჩაწერა უნდა დამეწყო და რაღაცა გადავხედე ტერიტორიას, ყველა ოთახს და ყველა ოთახია ყირაზე და ანუ ვიფიქრე ეხლა რომ აი გუშინ ხო ამბობდი შეიძლება მეთქი მადონა მოვიდეს და ეხლა მადონაც რომ მადონა იმასთანაც შემწוება ესე რომ ესეთი სახლი რომ დავახვიდრო. ესეთი. ამას უყურეთ კიდე ამას. ამას რა უნდა ობობაა შესული გარეცხილ ფართაში, ამასაც მივასიკვდილებ ეხლა. ხო და ჯერ არ დაურეკია იმ გველაძუას, არ ვიცი, შეიძლება გადაიფიქრა, მაგრამ მაინც რომც გადაიფიქროს და რომც არ გადაიფიქროს, ძალიან ყირაზე მაქვს სახლი რა და ვიდეოს ჩაწერა ეხლა 20 წუთი ნახევარი საათი ხო მაინც უნდა ესე. ხო და მოდი ეხლა ცოტა მოვაწესრიგებ ცოტა. გულის წასვლამდე რო არ იყოს სახლი და ისე დაგიბრუნდებით, ხო? რაღაცეები ის მივკრა მოუკრა ხელი. და აუცილებლად მოვალ მერე. მოვადუღებ ყავას და ისე მოვალ. ნუ გულის წასვლამდე აღარ არის სახლი. მივაბინავე. ეხლა ჩემს ძველ ტელეფონს ვეძებ, თუ ხასი ეძია და ინტერნეტი ჩაირთა, უნდა დაურეკო ერთი და გავამწარო ეგ. ანუ მოდის თუ არა, გავიგო. და თუ ეს ბარბარესია, ეს იოანესია. სად არის ტელეფონი, კაცო, სად აი. ეს ტელეფონი თუ ხასიათზე არ არის, ინტერნეტი არ ჩაირთვება და ზოგადად საერთოდ არ ჩაირთვება. ეხლა გადავტვირთე ინტერნეტი და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩაირთვება. ასე ავალაგე ყველაფერი. ტვირთასრუტით ვირბინე ეს ესა. და ნუ რაღაც დონეზე მივალ, დაბლა ჭურჭელი მაქვს ეხლა დასარეცხი. ხო და მაგასაც მივხედავ. დაიცა ეს დალალი გავისწორო. ესე კაია, ეს ბუცკები აღარ იმას მიშვება. აღარ მეყრება თუ როგორ არის. ნუ ვაცდიდი. 10 საათამდე, იმიტომ რომ ქეთოს მიიყვანს თქო, კაი, ჯანდაბას დავეცადო კიდე ცოტა ხანი, არა, მოდი დაურეკოთ. ო, ინტერნეტი ჩაირთა. რა კარგია. სად არის? მადონა, მადონა. მადონა, მადონა, მადონა. მადონა. მწვანე თანთია, რატო არ ენთება რა. ხორცები უნდა გავუმწარო მაგას. ეხა უყურეთ, არ ვიცი, ჩანს. ისე მინდა რომ ჩანდეს თან. რას აკეთებს, რომ თქვენი თვალით განახოთ? მანდ პრიალებს რა, არ გამოჩნდება. ასე დავსხდეთ, ესე ჯობია. დავრეკოთ. ესე რომ დავჯდე, ესე კარგია, ხო? დაიცა გავსწორდე. ვითომ არა, ანუ ხო არა ჩანს. მე ჩანს. არა პასუხ, არ ჩანს. რა მელასავით იყურები? სად ჯანდაბაში ხარ? დამნაშავე მელასავი. დაიცა ქალო, ხო რა იყო, დაიცა, გათენძეს რა არის, ჩამოვალ, ხო, თუ მოიცადე. შენი გულისთვის მტვერსასრუტით ვიარე, ეს არის. ისეთი იყო სახლი, ისეთი რომ მე ვუთხარი, მადონაც ჩემ თავს ვუთხარი, მადონაც მადონა, მაგრამ ესეთში თქვათ არ შემოიშვება. ხო და მეც. ჩემ თავს ვუთხარი, შენ ქალი ხარ რომ აი ეს დატოვო მეთქი, აი ესე და სად რაღაცას ზიანობ. აი ეხლა ეგ ვაპირებდი დატოვებს, ერთი სავსე მაქვს და მეთქი ჯანდაბას ვადოთ უნდა თუ მოვა, საღამოს დავრეცხავ, ოღონდაც არაა. ხო და მოვალ, დაიცადე. აი ეხლა ცოტას მივალაგ მოვალაგებ, საწოლები რამე რაც ისეთი იყო ავალაგე, არაფერი ის არა მაქვს, ნაგავიც არა მაქვს. ხა ცოტა ხა რა არა წეწვილი ვარ ძალიან. არ დაგიძინიათ, ანუ საწოლი არ აგიწეწიათ. საწოლები ავწეწეთ და მერე დავალაგე ისე. ხო და ცოტა მივალაგო რა, ეს მეჯავრება ხოლმე, ეგ ქეთომ სუფები გააკეთა თუ ხერხა ერთი უყურე, რაც რამე მქონდა შიგნით ჩაყარაბა. აი ესე დავტოვო. ხო და რომ მოვა გაუცხელე და აჭამე. აი მე იმ დღეს აი ეგ მე რომ ვთქვათ, აი კერძს ვაკეთებ, კარტოფილს გავწვნი, ის გაჭრის, წვანილს დავჭრი და ცოტა-ცოტა რა, აი ნარჩენები რაც არის. რა გაქვს კი აბა გაფუწებული. ხო და აი ეგ ქალო ყველაფერი ჩაყარა, შიგ რა არა ურია და შოკოლადი, რავი კარტოფილი. ვაიმე, არ აჭამო. მოვიდა გაგა ქალო და გასინჯა, რა კარგია ძიეო და ამასაც უხარო და კი რაღა მარტო გასინჯვა არა უნდა ეჭამა. არა გასინჯა, მაგრამ რავი რა არ ეყარა შიგა. როგორ გადარჩა არ ვიცი. ხო რა რავი კაროჩე რა. მე არ ვიცი. არ მიჭამია საჭმელი. ეხა მაშ არა ქალო ჭამო შერი ვერ ჩამოვა რეებს ამუშავ. არა ჭამო ქალო, ეხა კაი კარტოფილს დავბრაწავ და ვჭამოთ. გიჟი ეს აი. რასა ქალო 15 წუთის გზა არის, აი ექამდე ვერ ჩამოხვალ მშიერი? როგორ გავძლო მეთქი გოგო? რომელ საათს უნდა ჩამოხვიდე, ღამე? მეთქი რავი 12-ისკენ რა, არა? 12-ისკენ, შვილო, 11 უკვე არის, აგე 15 წუთია. სანამ მაგ სამ ღერ იმას იზავ, გახდება 11-ის ნახევარი და რო ჩაიცო და ჩამოხვიდე და ჩემეეთრიო, გახდება 11. ვაიმე, ეს ვინ არის? კარგი ხო, კარგი, ნუ გამაცდენ რა, კარგი, მიდი. ვსიო, ეხლა კარტოფილს ვწვავ და სანამ ბოლო ამოურევ, ჩამოდი, თორე აი კარტოფილის იმით ამოსარევით ამოგივარდები. კარგი ხო, კარგი. ეს ვინა ყოფილი? დროზე. 11 საათზე აქ უნდა იყოს. კარგი ყავა დამახვედრე, წყალ-წყალა არ იყოს, აი, ნალექი ისე დარჩეს, როგორც მე გიტოვებ ხოლმე აქ. უი, ნალექიანი რო არა მაქვს და უნალექო მაქვს, არ წავა? არა, მე უნალექოს ვერ ხვდამ და არ მოვდივარ, იცი. პაპა შენიც უნალექო მოკლა რა. მე კარგი ხო, ჩემ წილს წამოვიღებ. ხო, კაი. კაია, წამოიღე მეც მინდა. ჩემ წილს წამოვიღებ. არა, თუ ეხა შენ იცი რა არის, შენ ეხა 100 ლარიან ყავასა ხარ მიჩვეული და მე ბევრი ლელასთან გავიდე და მოვიტანო. არა, გოგო. პრინციპში მე რომელსაც ვსვამ, ეხა ჩემი მულიც არა მაქვს, ეს მაქვს, რა ქვია, არა პიკრო პრინციპში. კარგი, მე ჩემსაც დავლევ, შენ შენი წამოიღე. არ ჩავჭამა. ხო, მე ნანება ეხა შენზე გავაფუჭებ, მაინც ვერ იგებ ყავის გემოს რას დაგალევინებენ, აზრი არა აქვს. ვინც კარგად ვიცით, ყავის გემო და ესა გვატარებ. ხო, რა, ჯიში გააქ ყავის გემოს გაგების ის. უშანგაც ყავა დავახჩო, ხო იცი? ხო, ბოლო ყლუპა რო ჩაყლაპა უშანგამ, ვსიო, მოვრჩიო. წავედიო, ჩემი მისია შესრულებული მაქვსო. ესე იგი, 11 საათზე აქ ხარ. წავედი კარტოფილს ვიწყებ. აი კარტოფილის შეწვას რამდენი დრო უნდა? ხო, რა ვიცი ეხლა გააჩნია, რა მხარაზეა უწევ, რა ვიცი, რა გინდა. წავედი, ნუ მაცდენ ეხლა. ვსიო, წავედი ეხლა და კარტოფილი უნდა შევწვა. ვსიო, წავედი. კარგი, მიდი. დროზე. იმას რაო? გათიშვისას რო გეუბნები ხოლმე, მაგას აღარ გეტყვი. მე ვიტყვი. უზრდელობას მეუბნება ხოლმე გათიშვისას, უზრდელი ბავშვი. ვიღაცა არის ხა. მადონა დავიბარე და ვიღაცა მოვიდა. აჰა, ესე იგი. დავაჩქარე ეს. აა, ესე ჩამოსვლას არ აპირებდა ეს. უნდილი ქალი ეს. წაველი ხა მე ჭურჭელი დავრეცხო და კარტოფილი შევწვა. ჩამოვა ვაჭამო. მშიერი როგორ გავძლო. გეგონება 90-იანების ბავშვი არ იყოს და სულ ჭამას მასზე ფიქრობდა. აბა აქ რა ხდება? გული ხო არ წაუარო შემოვა. ვაიმე, სანამ ეგ აქამდე მოვა.. ან მე მეორე პირზე წავალ მე. ესა გარედან კატა შემოვიდა, მე მგონი მარშრუტკით ეს მოვიდა. აი მოდი ნამცხვარი უნდა გაჭამოთ, მადონას არ უყვარს. რამდენიმე დღისაა და მათ სივაში ვერ შევტიეს და არ მოვკლა ის უბედური ის. ფისო, ფისო, ჩამოდით გოგოებო, მოდით. მოდით გოგოებო, ჩამოდით, თუ ბიჭებო არიან და დამავიწყდა მე უკვე ვინ არიან ესენი. ხან ბიჭები არიან და ხან გოგოები. მოდი. ერთი შენ. მოდი, ჩამო. მაღლიდან აკივის. აჰა, ჩხუბის და წიოკის გარეშე ჭამეთ. სადა ხარ? მესამე სად არის? აჰა, ჩემო ლამაზ, მიდი ჭამე. მე როგორ მოვიდუდღნე? გახედეთ. მოდით აქ. მოდით აქ. ეხლა ჭურჭელს მეც დავრეცხავ. და კარტოშკას შევწვავ. სხვა რაღაცებიც მაქვს. პატარა სუფრას გავშლით. ჩავსხდები, წავალ კონიაკს გამოვიტან. დავალეინებ ერთ ორ ჭიქას და ეგ რო სულ ლაპარაკობს. მერე ალაპარაკე მამაილა. მერე გედედ. იმან სამი ჯამი მანახა. აი ესე ესე როგორ დავტოვოთ გახედე. ქალი ნახე რასა ეკავა ქავრობა. აუ არა და ჯონჯოლი უნდა რა გემადონება ჩადე ჯონჯოლი ქალო. სანამ ეგ მოვა ჯონჯოლს სხვა ჯერ მოვასწრებ. ესეც ესე, მოკლედ ეხლა უნდა დავრეცხო. დანარჩენს კიდე მოვალ. აჰა, ვერ დავაწკრიალე. ეხლა რაღაცა ქვებები მქონდა დასახეხი რა. ეს არ შემიძლია, რატო გავიკეთე? აგე იქიდო რა შემოიტანა და სამსახურში სხვა სულ ესენი გვიკეთიან. ნუ ისინი ჩემი ზომები არის ეს რაღაცა გიგანტურები. არ ვიცი რატო გავიკეთე, მაგრამ რავი, გაი მეკეთოს. აა, მანიკურებს გავუფრთხილდი და ისა და უნდა გავხეხო მეთქი მაგას მაგით დავიწყე. უნდა გამეხეხა ქვაბები ეხლა რაღაცა ის საჭმელები გადავიტანე, ხო იცით? კერძები როა დიდ ქვაბებში და ჯამებში რო უნდა გადაიტანო მერე რომ მათ სივაში დააბინაო. ხო და ეგენი გადავაბინავე, სანამ ეგ ჩამოვა. ხო და ვიფიქრე, მოიცა, ისე დავაჩქარე, მე მგონი უკვე მოდის მეთქი რა კარტოფილი შევწვა. სანამ კარტოშკას ორჯერს ამოურევ, ანუ ძირითადად ურევ ხოლმე ერთხელ, მეორედ და მესამედ უკვე ვსო, ვთიშავ. აა რაღაცას ამწერდნენ და ვერ დავინახე. ხო და სანამ ამოურევ, მოკლედ და ეს შეიწვევა, მანამდე ქვაბს კი არა, რა ვიცი. ხო და ეხლა კატების რაღაცები დაუყარე და რაც აღარ აჭამეს, ესე იგი უნდა ავხვეტო ისე ცოცხლად. ავგაო უფრო სწორად. ნუ ეხლა მაგას საჭმელების კეთებაში ვერ შევეჯიბრები, დედა ილა არის. არც მე ვაკეთებ ახლა ცუდ კერძებს, მაგრამ ეხლა მადონას არ ვეჯიბრები ხოლმე. არ შევეჯიბრები, სურვილი არა მაქვს. რაც იცის, იცის, ვერ დაუკარგავ. მაგრამ კარტოფილის შეწვას რა უნდა ერთი რა. რაღაც რუღაცები მაქვს, ხო, კვერცხს შევღებავ ეხლა. არ მოვკლა ის უბედური სამი კვერცხი ღა მაქვს დარჩენილი და აქ ვაფშე კიდო ფეხები ძველი კვერცხი არ იყოს. კვერცხს შევღებავ, რომ ეხლა სუფრაზე კვერცხი ხო უნდა მქონდეს. ჯეჯილმაც, მადონა ჯეჯილმა მოგისწრო, სულ ცოტათი ამოვიდა, ასე რომ კვირისთვის მექნება. რაღაც რაღაცები მაქვს ცოტა შემორჩენილი. ეხლა მაცივარში შებოლილი სკუმბრია მაქვს. გაყინული. მაცივარში ჩავაგდებ ეხლა ვინ შეჭამდა შებოლილ სკუმბრიას და დავუჭრი, ვაჭმევ. კონიაკი გამოვიტანო, ავაჟღურტულო გოგონა. რამდენი ხანი, აი რამ არ მახსოვს. ბოლოს მე როდის ვიყავი მაგასთან და მერე ისე იყო, რომ ანუ ვერსად ვერ ავხვდებოდით. აი ვერსად რა. ხო და მაგას ეგრე არ გავუშვებ. თან დღეს არაფერი ისეთი არა მაქვს, ნინოს ცეკვა არა აქვს. იმიანთა აღცეკვა თავიანთ თავებს მოულიან. დასახატს კიდე საღამოს დავხატავ მე, ორი ცალი მაქვს დასახატი და შეიძლება მესამეც მომიტანო დღეს. ხო და უეჭველი ორი უნდა დავხატო, გუშინ დამეზარა. რაიმე რა ვიცი, ხან იმხელა კარტოფილები მაქვს ხოლმე, რომ ორ ცალს რო გავუბრწყინი ყოფნის და ეხა სულ სტანდარტია წვრილები. ხო და მადონა რო ჩამოხვალ, ყავას რო თავლებ. მე მგონი მაშინ შეიწვება კარტოფილი და გაგატან სახლში შენ წილს. აი ესე. პარალელურად გავაკეთებ იმ ქვაბების გახეხვასაც. და მე ამ ფერჩატკებს მოვაშორებ. ცოტა ხანი მეთქი ამ ეს ფჩხილები მოვიწე, აი 10-დან 7 ისა მაქვს აღწქვნილი. ის რაღაცაც მაქვს წავისვი, იოდიც წავისვი, თქვენც ხომ მითხარით სოდაში, სოდაც, მარილიც, ყველაფერი, მაგრამ ეს დაზიანებული რაც არის, თუ რაღაცაა ხოლმე და ან ხელი რამეს გავარტყი ან წავარტყი, ზიანდება უფრო რა და ეგ ეხა მოვიქლიბე და მაგიტო წავისვი მანიკური, რომ ცოტა დაიცვას. შილაკის გაკეთებას ვაპირებდი, რომ თურქეთისთვის მეთქი, მაგრამ შანსი არ არის, ამხელა ფჩხილი მაქვს ერთი ბეწო და მაგაზე კიდე არ მიყვარს ხოლმე. წავიღებ მანიკურს და აციტონს და ხო, დილა წავისვი რომ ღამე გავიცლი. ისეც გამეცლება. ან ახლა იქ რა გამეცლება, ჭურჭელს ხო დამეცხინებენ. ანუ მასე ვამჯობინებ რა, მერე შილაკის მომხსნელი მე არა ვარ და უარესად უნდა გავინადგურო. ეგ ვქნათ. მოკლედ ეხლა დაგემშვიდობებით თქვენ მომავალ ვიდეომდე. მადონას ვკითხავ თუ ექნება სურვილი ეხა მადონჩიკას რომ ვიდეოში არ არის ეხლა პრეტენზიული და არც რო არის ხოლმე რო აი უშლია და რაღაცა. კოსტა ჯიგარია ჩემი სიძე. თუ ექნება სურვილი ან თუ გვექნება თავი რაღაცებს მივწერ მოვწერთ. ნახოთ როგორ იქნება. მთავარია მომყავ აქამდე მოკლედ რა. მერე უნდა რამენაირად იქ ჩატში საერთო ჩატი გვაქვს ბიძაშვილებს, მე მადოს, დარეს და ნინოს. ნუ ბოლოს შევიკრიბეთ სანამ ბიძა ჩემი დაიღუპებოდა სექტემბრის დასაწყისში ვიყავით ერთად ნინოსთან და აუცილებლად გვჭირდება, არ ვართ შორს. დარი არის ლილოში, ლილოს დასახლებაში, ჩვენ სამნი ვართ მარტყოფში და ისე გადის ხოლმე ის, რომ აი ხო ნახეთ რამდენი ხანია ეს არ მინახია მადონა, არ მინახია ნინო იმის მერე. ესია. იქ რაღაცა საქმეა. გე ეხაც რო არ დამერეკა, აი პატარ-პატარა საქმეები, როგორც მადონას, ისე მე გამოვიჩენთ ხოლმე და ვიმიზეზებთ, რომ რაღაცა და ძალიან ვაშავებთ. რატო არ უნდა გქონდეს მისვლა მოსვლა? საქმე ყოველთვის მოიცის და ანუ თუ გინდათ ვინმესთან ხართ, რომ ესეთ აი ისეთ ადამიანთან, აი თქვენი ბავშვობა როა, თქვენი ყველაფერი როა, აუცილებლად დაყარეთ რა ჭურჭელი და რა კარტოფილი და რაღაც. დაანებეთ თავი, წადით ის ნახევარი საათით მაინც, რომ აი აუცილებლად ინანებთ. ხო და ის აი დიდი ხანია სექტემბრის მერე აი ესე ერთად არ შევკრებილვართ და აუცილებლად გავაკეთებთ მაგას, აუცილებლად. ამათით ვცოცხლობ. მე ესე და არა მყავს როგორც დედმამიშვილი ესე, მაგრამ აი ერთი ბეწოთითაც არ მივიჩნევ, რომ რაღაცა და არ მყოლია რა, იმიტომ რომ სულ ერთად დავიზარდენით. ერთად დავიზარდენით. ხან მე ვრჩებოდი, ხან ისინი რჩებოდნენ, ხან მეორესთან ვრჩებოდით ერთად. ერთად დავიზარდენით. აბა რა, ერთად არ ერთი დედმამიშვილის სინი არა ვართ რა, თორე ერთი მშობლების შვილები არა ვართ თორე. ერთნი ვართ. და ჩემი დები არის. დებზე მეტნი არის. ხო და ეხლა შევუწვა იმ დებზე მეტი როა კარტოფილი. სანამ მოვა და ბნედას დამცემს, რომ მე ეგე დამაყრე ყველაფერი და შენ კარტოშკაც კი არ დამახვედრე შემწვარიო. მაინტერესებს თავის ყავით მოვა თუ არა და მაგასაც აუცილებლად გეტყვით. მართლა და მაინტერესებს მართლა თავისი დოზით მოვა თუ ჩაყრის იმ საწყალსაც დავალევინო ყავის გემო რო არ იცი. მაგრად მაინტერესებს. წავედი ეხლა მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით, რომ ეხლა უკვე სარბენი ის არის ეს ჩავყარო, მოვასუფთავო ის ქვაბები, უბრალოდ აი. იქ გარეთ რა მაქვაბის გარეთ ავხეხავ ხოლმე ძველებური, ძველი ემალისები კი არა და ალუმინისები ვუა და ავიცალო რა ფეხიდან, რომ ეგენი მარაში შემაქვს ხოლმე და იქ რომ ილაგია უკვე ცუდად აღხდება. და მაგას გავაკეთებ ახლა. წესით უნდა ჩამოვიდეს კიდე, თან პარალელურად ხალს, ბადრიჯანს, რაღაც ცოტ-ცოტა რაღაცებს გავშლი მაგიდას. მაღლა იქ ჩვენთვის კუტოკში. 12 წელს სანამ ეგ ჩამოვა, ანუ ბავშვები რას გვიშლიან, არც მაგას აყავ ისეთი ბავშვები, რომ კალთაზე დაეკიდნენ და არც მე. მაგრამ მარტო ხო შეიძლება? ჩამო რა, შე კაი ადამიანო, ცოტა ადრე. მერე კიდე უნდა დავყურე, უნდა დავცე ბნედა. რა უნდა კარტოფილის შეწვას 15 წუთში იქნება, ნეტარი და 15 წუთში არ ჩამოსვლა. მე 15 წუთში მოვრჩები აქ ყველაფერს. რა თუნდა 15 წუთი სამი ქვაბის გახეხვას და ეზოს დაყვას. მე ჩამოვთვალე. წავიდიხარ, აი და აბა ხო, მომავალ ვიდეომდე. პაკა-პაკა.